სოციალური ქსელების უსაფრთხოება. 21 საუკუნის დასაწყისიდან ინტერნეტ სივრცეში გამოჩნდა სოციალური ქსელები. ეს არის ტექნოლოგია, რომელიც უამრავ ადამიანს აერთიანებს და ამარტივებს კავშირს. გავრცელებული სოციალური ქსელებია Facebook-ი, Twitter-ი, Instagram-ი, LinkedIn-ი და ასე შემდეგ. Სოციალური ქსელების პოპულარობის ზრდასთან ერთად იზრდება კიბერკრიმინალების დაინტერესებაც სოციალური ქსელების მიმართ. Კიბერკრიმინალები მავნე ფაილებს, ვირუსებს ავრცელებენ უცხო პირებთან შეტყობინების გაგზავნის გზით. მომხმარებლები ხსნიან ამ ბმულს და ხდება მათი მოწყობილობის ინფიცირება. როგორ უნდა დავიცვათ თავი მსგავსი შემთხვევებისგან? ნუენდობით უცხო პირებისგან მიღებულ შეტყობინებებს, მით უმეტეს თუ კი მიგითითებენ, რომ ბმულზე გადახვიდით. ყოველთვის დაუკვირდით, თუ რა ბმულზე გადადიხართ და ვინ მოგწერათ წერილი. ეგრეთ წოდებული ფიშინგი ხორციელდება მაშინ, როდესაც კიბერკრიმინალი ქმნის ხალბ ვებგვერდს და ადამიანებს უქმნის იმის ილუზიას, რომ ისინი ნამდვილ საიტზე შედიან. იმისათვის, რომ დავადგინოთ ვებგვერდი ხალბია თუ არა, საჭიროა დავაკვირდეთ ვებ ბრაუზერის მისამართის ველს. თუ კი შევდივართ საიტზე facebook.1234.com, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ხალბი საიტის ვიზიტორები ვართ. ამ შემთხვევაში ჩვენ არ ვართ Facebook-ის ოფიციალურ ვებსაიტზე. არამედ ვართ გვერდზე, რომლის დომენიც არის 1234.com. გავრცელებული მითია, რომ თუ კი ვებგვერდს, რომელსაც შევდივართ, აქვს აღნიშნული მწვანე ბოქლომი, იგი არის დაცული და შეგვიძლია ჩვენი მონაცემები ვანდოთ. აღნიშნული არ შეესაბამება სიმართლეს. კიბერკრიმინალსაც აქვს შესაძლებლობა ასეთივე მწვანე ბოქლომით მომუშავე ხალბი ვებგვერდის შექმნას. თქვენ ალბათ ხშირად სტუმრობთ სტრაფიკების ობიექტებს, კაფეებს და ასე შემდეგ. და ამის შესახებ ინფორმაციას ანთავსებთ სოციალურ ქსელში. არაკეთილის მოსურნეს, ვინც დაინტერესებულია თქვენი პირადი ინფორმაციით, შეუძლია ნახოს, რომ თქვენ ხშირად სტუმრობთ ერთსა და იმავე კაფეს. ამ ინფორმაციის საშუალებით კი აქვს შესაძლებლობა ამავე კაფეს ეწვიოს და სცადოს თქვენს პერსონალურ ლეპტოპზე წვდომის მოპოვება. როგორც ვიცით, პაროლი არის ავტორიზაციის ერთ-ერთი ძირითადი მექანიზმი. შესაბამისად, აუცილებელია, რომ გამოვიყენოთ რთული პაროლი. ერთი და იგივე პაროლის გამოყენება ორ სხვადასხვა ვებგვერდზე სახიფათოა, რადგან არსებობს საფრთხე, რომ არასასურველმა მესამე პირმა ხელში ჩაიგდოს თქვენი ერთი ვებგვერდის პაროლი და შემდეგ სცადოს იმავე პაროლის გამოყენება სხვა ვებგვერდზე.